Ert. Არ შევიდეთო დარბაშიო და როგორ შეგესწრე რამდენად? ჩვენ როგორ შევიდეთ? გავცემდა ბა. აგე. მანქანაში არის. გავიწე. Georgi Margulashvili, რომელიც უბრალოდ კაი ბიჭია, გავირჩიოთ პროფესიონალი, ძლიერი პოლიტიკოსი, გამოცდილი პოლიტიკოსი, პოლიტიკოსი, რომელსაც აქ მტკიცე ნებისყოფა, ასეთია ქალბატონი ნინო ბურჯელაძე. Და გპირდებით იმას, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ აღვადგინო ის ნდობა, რომელიც იყო ჩვენს ხალხებს შორის. Აღვადგინო პირდაპირი დიალოგის გზით და არ შემეშინდება მე ვისაც რა უნდა ის დამიძახოს, უნდა მოღალატე დამიძახოს, უნდა პრორუსი დამიძახოს, უნდა რაც უნდა ის დამიძახოს, მაგრამ მე გავაკეთებ იმას, რაც ჩემს ქვეყანას და ჩემს სამშობლოს სჭირდება. Მე შემიძლია ველაპარაკო დასავლეთსაც, შემიძლია ველაპარაკო აღმოსავლეთსაც, შემიძლია ველაპარაკო სამხრეთსაც და ჩრდილოეთსაც. Და ჩვენ რა თქმა უნდა შევინარჩუნებთ ნორმალურ ურთიერთობას ყველასთან, მაგრამ როცა ვლაპარაკობთ დასავლეთზე, და დასავლურ ფასეულობებზე. Ჩვენ გვინდა ის ფასეულობები, რომელიც ჩვენთვის არის მისაღები. Დიახ, ჩვენ გვინდა ადამიანის უფლებების დაცვა, დიახ, ჩვენ გვინდა თავისუფალი ინფორმაციის მიღება, დიახ, ჩვენ გვინდა თავისუფალი სასამართლო და დამოუკიდებელი არჩევნები, მაგრამ არ გვინდა, როდესაც თავს გვახვევენ გეი აღლუმებს და როდესაც თავს გვახვევენ ერთსქესიან ქორწინებებს. Ეს არ იქნება ჩვენს ქვეყანაში.